აჭარის რეგიონში გარემოს დამცველი ეკოლოგიის ექსპერტი კახა გუჩმანიძე ბათუმის ცენტრალური პარკიდან გვეტყვის ზოგადად დღის მნიშვნელობაზე და ალბათ ლოგიკური იქნებოდა კახა ჩაგვეწერა დღის დაგეგმილ ღონისძიებებზე და ზოგადად რა მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს კიდევ უფრო მეტად 22 აპრილს ბათუმის ცენტრალური პარკიდან და დედამიწის დღე დავაკავშირეთ ბუნებასთან და ზუსტად რამოდენიმე წუთის წინ მოგვიყვა ბატონმა კახამ თუ რა გეგმები აქვს დღეს და მოусმინოთ უპირველესად მანამ სანამ ამინდის პროგნოზს გავეცნობით ბატონ კახას. დღეს არის 22 აპრილი, დედამიწის საერთაშორისო დაცვის დღე. მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის მასშტაბური ღონისძიება მსოფლიოში ძალიან იშვიათია და ყველა გარემოს დამცველი ამ დღეს ძალიან განსაკუთრებული აღდგინები და განსაკუთრებული ემოციით ხვდებით. მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ისტორია აქვს თვითონ ამ დღესასწაულის და ამ დღის დაწესებას მსოფლიოში. მინდა გითხრათ, 1970 წლიდან იწყებს ეს დედამიწის დღის აღნიშვნა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და დღეს მდგომარეობით 192-ზე მეტი ქვეყანა აქტიურად ჩაბმული, მათ შორის ამ ქვეყნებში მოღვაწე არასამთავრობო და სხვადასხვა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, მთლიანობაში 17,000-ზე მეტი ორგანიზაცია ჩართული იმ აქტივობებში, რაც ხორციელდება დედამიწის დაცვის დღეზე, ათეულობით მილიონი ვოლუნტარი და მოხალისი არის ჩართული იმ აქტივობებში, ასევე რაც გამოიხატება დასუფთავების აქციებში, გამოიხატება აგროტექნიკურ ღონისძიებებში, დარგვის აქციებში, ვორქშოპებში, სამეცნიერო სიმპოზიუმებსა და კონფერენციებში, რომლებიც ტარდება გარემოს დაცვასთან დაკავშირებით. დედამიწის დღის დღევანდელი წლის სლოგანი არის დავიცვათ გადაჩენების პირას ყოფი სახეობები და სწორედ ჰაბიტატების დაცვა და სახეობის დაცვა უნდა იყოს წელს ჩვენთვის თავარი და პრიორიტეტული, რადგან წითელ ნუსხაში და წინ შეტანილი სახეობებზე მოფრთხილება და მათი ესე თქვი გარემოს ჯანსაღი გარემოს მათთვის ჯანსაღი გარემოს შექმნა ჰაბიტატებისთვის წინაპირობა არის მდგრადი ეკოსისტემებისა. აქედან გამომდინარე მე გავამახვილებდი ყურადღებას, რომ წინა წელს საკმაოდ საინტერესო სლოგანი იყო პლასტიკის შემცირების კუთხით დედამიწის დღეზე და ეს სლოგანი იმდენად აქტიურად იქნა აღქმული და მწვანე პოლიტიკის ფარგლებში გადარებული, რომ დღეს მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარკის ესე თქვა პლასტიკის შესაფუთი მასალა პარკები მთლიანად ამოღებული არის. აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიოდეგრადირებად და კომპოსტირებად პარკებზე გადასული საქართველო გახდება იმ ჯანსაღი ეკოლოგიური გარემოს ქადაგებელი, კაი გაგებით, რასაკვირველია მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ ორგანიზაცია Sense WMTR პროგრამის პროექტის ფარგლებში, რომელსაც USAID-ის დაფინანსებით ხორციელდება, არაერთი აქტიური ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი აჭარის მთავრობასთან ერთად, მათ შორის განსაკუთრებით მუნიციპალიტეტთან ერთად, ბათუმის მუნიციპალიტეტზეა საუბარი და მერიაზე. მინდა გითხრათ, რომ ბათუმის ისტორიაში ესოთ პირველად მასშტაბურად 5 ერთეული სეპარაციის სტენდი განთავსდება ეს მნიშვნელოვანი თავშეყრის ადგილებზე, მათ შორის ერთ-ერთი იქნება უნივერსიტეტში. სწორედ ეს სეპარაციის სტენდი, სადაც მოხდება 4 სახის ფრაქციის ესე ვთქვათ სეპარირება, იქნება წინაპირობა იმ ვალდებულების შესრულებისა, რაც მუნიციპალიტეტებს 2019 წლიდან ეტაპობრივად აქვთ ამის ვალდებულება და რეციკლირებაზე გადასვლის ხელშეწყობი პირობა და ვფიქრობ, რომ სწორად ამ სპეციფიკაციებზე ბიზნესის მორგებით და ბიზნესთან აქტიურ თანამშრომლობით მივიღებთ იმას, რომ საქართველოში ნარჩენი იქნება არა მხოლოდ ის, რასაც ჩვენ დეპონირებას ვაკეთებთ ნაგავსაყრელზე, არამედ იქნება ის, რაც ჩვენთვის არის რესურსი და მოხმარებადი რესურსი. ბატონო კახა, დაგეგმილ ღონისძიებებზე რა შეგიძლია რომ გითხრათ? სწორედ ჩვენი პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მთლიანად ბათუმის სანაპირო ზოლის დასუფთავების აქცია, რისთვისაც ჩვენ ამ აქციაში ჩავხვდეთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის დეპარტამენტი, პროფესორ-მასწავლებლები, აგრარული ფაკულტეტი, ადგილობრივი თვითმმართველობა, სავაჭრო სამრეწველო პალატა, ქალბიზნესმენთა ასოციაცია და ქალაქ ბათუმის პირველი სკოლის ეკოკლუბის მოსწავლეები და პედაგოგები, რომლებიც აქტიურად მთელი დღის მანძილზე თავის შესაძლებლობის ფარგლებში დასუფთავებენ სანაპირო ზოლს, რაც ესე ვთქვათ გადამდები მაგალითი იქნება სხვა უწყებებისთვისაც და ვფიქრობ ისინიც აქტიურად ჩაერთვებიან. მე დარწმუნებული იმ დღეს გარდა ჩვენი აქტივობებისა, სხვა ტიპის აქტივობებიც იქნება დაგეგმილი სხვადასხვა ესე ვთქვათ სამინისტროებისა და უწყებების მხრიდან აჭარის რეგიონში. ილოცავ კიდევ ერთხელ და მადლობა რომ ასე აქტიურად ხარ ჩართული ამ ყველაფერში. ყველა გარემოს დამცველს მიულოცო, დღევანდელი დღე არის განსაკუთრებული ყველა გარემოს დამცველის ესე ვთქვათ ცნობიერებაში და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ თქვა რომ ჯანსაღი ეკოსისტემები გადის იმ სწორ აღსრულებაზე, კანონმდებლობის აღსრულებაზე და ასევე იმას რომ ჩვენ უნდა მოუფრთხილდეთ ჩვენს გარემოს. სულსამედად სტუდიიდან ჩვენ ბატონი კახა ზოგადად